-40 გრადუსი ტინვა, სადაც ჰაერი იმდენად თხელია, რომ სუნთქვაც კი ჭირს. ეს იაკის სამყაროა. იაკი შინაური საქონლის ყველაზე განძლე და ველური ნათესავია. ცხოველი, რომელიც იქ გადარჩა, სადაც ბუნებამ სხვა ყველას სასიკვდილო განაჩენი გამოუტანა. მისი ბეწვი იმდენად სქელი და გრძელია, რომ შეუძლია პირდაპირ თოვლში დაიძინოს და სხეულის ტემპერატურა არ დაეცეს. საიდუმლო მის შიგნით იმალება. იაკის გული და ფილტვები ჩვეულებრივ საქონელზე ბევრად დიდია. ეს ევოლუციური საჩუქარია, რომელიც მას საშუალებას აძლევს თითოეული ჩასუნთქვიდან მაქსიმალური ჟანგბადი მიიღოს იქ, სადაც სხვა ცხოველი უბრალოდ გაიგუდებოდა. მოდით შევადაროთ ჩვენს ფერმერულ საქონელს. ჩვენი ძროხა სიმშვიდის, პროდუქტიულობის და კომფორტის სიმბოლოა. მას სჭირდება მოვლა, თბილი სადგომი და რეგულარული კვება. იაკი კი ავტონომიური მანქანაა. ის თავად პოულობს საკვებს ყინულის ქვეშ და არ საჭიროებს ადამიანის დახმარებას. თუ შინაური საქონელი ჩვენი ცივილიზაციის ნაწილია, იაკი ტიბეტის მთების დაუმორჩილებელი სულია. ერთი და იგივე ოჯახია, მაგრამ ორი სრულიად განსხვავებული ისტორია.